უძველესი შუმერული კულტურა, იუგოსლავიური ტრადიციები და სერგო ფარაჯანოვის ესთეტიკა. დიზაინერმა უტა ბექაიამ საკუთარი ბრენდის საიმიჯო ფოტოსთვის სწორედ ასეთი სინთეზი ჩაიფიქრა. ფოტოები, რომელზეც მოდელი კრისტი ყიფშიძე აზიელ პატერძელს განასახიერებს, სულ მალე ბუენოს-აირესსა და ამერიკაში გამოჩნდება. ნინო ლაშხის რეპორტაჟი ფოტოსესიიდან. Традиციები და სერგო ფარაჯანოვის ესთეტიზმი. კრისტი ყიფშიძე მხოლოდ ერთი დღით აზიელ პატარძლად იქცა. აპარატზე აღბეჭდილი არაერთი ფოტო კი საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ უნდა მოხდეს. იუგოსლავიის რომ რაღაც სოფელში ის და არ ვიცი მე სიტერენცები პოვე, ასეთი მეიკაპის პატარძლები იკეთებენ ესეთ მეიკაპ სახეზე გათხოვების დღეს და დაახლოებით ეგრო ინსპირაცია. ზუსტად ის აღმოსავლური სილამაზე დავიჭირეთ, სერგო ფარაჯანოვი გავაცოცხლეთ როგორც შეგვეძლო და მე მგონი გამართლა ეს ყველაფერი, ახლა როგორც უყურებ არის ძალიან ლამაზი და რა ვიცი ფოტოებზეც როგორც ჩანს ალამაზი გამოვა და გამოვიყენებ თამას აუცილებლად სარეკლამოდ. უტამ ანუ რაც უნდა რომ ჩაფიქრებული გადაიღო ეს ყველაფერი ზუსტად აისახება ფოტოზე. კრისტესთან მუშაობა საერთოდ ყოველთვის ადვილია ჩემს ფოტოგრაფისთვის. ეს ჩვენი გოლი მეხუთე პროექტია თუ მეოთხე, სადაც ერთად მუშაობთ და პროექტიც ალბათ შესაბამისად ესეც წარმატებული გამოვა, რადგან კეთდება უფრო მასშტაბურობაზეა გათვლილი ეს ყველაფერი. საზღვრებს გარეთ გავალთ. ინსპირაციის წყარო იყოს ფოტოშოპი და ეს ჩემი ულამაზესი სამკაული, რომელიც მე ინდოეთში შევიძინე და აი ეს მეკეთა ფეშენ ვიგზე და უტას აი უცბად მოუნდა და მოუვიდა ესეთი საინტერესო აზრი და ძალიან საინტერესო კარგი ჯგუფი შევიქმნით. მე შოთიკო, უტა და ლანა. ინდოელი ბოშებისგან შეძენილი კრისტი სამკაული უტაბექაიას შთაგონების წყაროდ ექცა. სწორედ ამიტომ მულტიმედია არტისტმა, მოდისა და კოსტიუმების დიზაინერმა უტაბექაიამ ნიუ-იორკში გამგზავრებამდე უძველესი შუმერული კულტურის რეინკარნაცია მოახდინა. მაშინ, როდესაც 90-იან წლებში ნოვატორული იდეებით ყველაზე ხმაურიან მოდის ფესტივალებში იღებდა მონაწილეობას, მას, ვისაც რაიმე კავშირი აქვს ქართულ მოდასთან, ემახსოვრება მეოცე საუკუნის ბოლოს თბილისში, ექსპო ჯორჯიას ტერიტორიაზე. ავანგარდული მოდის ასამბლეა იმართებოდა. კიდე მინდა ბევრი საინტერესო პროექტი უტასთან ერთად. ერთი 18 წელი გიცნობთ. უტას პირველი ჩვენებაც მახსოვს და მაშინ ვთქვი, რომ ძალიან მიჭირია და ძალიან საინტერესო პიროვნებაა. კრისტის აქ ეს აღმოსავლური სილამაზე, რომელიც ზუსტად ჩდება ამ კონცეფციაში და იმ დღეს რომ დავინახე, უთხარი რომ რაღაცა ეგეთი უნდა გავაკეთოთ მეთქი და გავუხარდეთ უთმეს და გადაწყვეტთ რომ გავაკეთებინა და ამ ფოტოებს ჩვენ გამოვიყენებთ აუცილებლად სარეკლამო კომპანიაში გუტალევანის, რომელიც გაკეთება ბუენოს-აირესში და ნიუ-იორკში და გვინდა რომ აი სახე გამოვიყენოთ ამისთვის, როგორც სარეკლამო სახე ყურადღების მიკრობი, არა როგორც კოლექციის, არამედ უბრალოდ როგორც ესთეტიკის. ამჟამად უტა ბექაია ნიუ-იორკისა და ბუენოს-აირესის ბაზაზე დაარსებულ მაღალი მოდის ბრენდს უტა ლევანს, მხატვარ ლევან მინდიაშვილთან ერთად ხელმძღვანელობს. ის ასევე თანამშრომლობს მეტროპოლიტენ ოპერასთან და სპექტაკლებისთვის კოსტიუმებს ამზადებს. საიმიჯო აღმოსავლური ფოტოები არა ავანგარდული კოლექციის, არამედ ბრენდის სავიზიტო ბარათად უნდა იქცეს.